იცი როგორ იყო, როცა პოლიტიკაში გადავწყვიტე მოსვლა. ხო. ხა ბავშვი არ ვიყავი ისეთი, რომ უბრალოდ წარმოდგენა არ ქონოდა სად მოდიოდი. გასაგებია, რომ დღევანდელი განმოსახედან წარმოდგენა არ ქონდა სად მოდიოდი. <laughs> მაგრამ აი იმ გაგებით, რომ აქ თუ მოდიხარ, გინებას უნდა ელოდო და შეეჩვიო, ეს მესმოდა, თუმცა თავდაპირ თქვენ რო ნახოთ 2016-2017 წლის იაგო, რომელიც Facebook-ზე კომენტარებს დასდევს და იყო ეგ პერიოდი. პასუხობს და უფ, რას ლაპარაკობ. და ნუ ძალიან ამ გაგებით მე ვფიქრობ, რომ მთელი ეს მარტო ჩემში არ არის, მე მგონი მთელი საქართველოს სადისკუსიო სივრცე იყო ერთ დროს Facebook-ი და ყველა ერთმანეთს აგინებდა ერთი პერიოდი. და ნუ ხვდებოდი, რომ ნუ ოკეი, ახლა ან ხარ ამ სივრცეში, ან არა ხარ ამ სივრცეში და მე რადგანაც ვარ, ასე ყოფილა საჭირო. ესე შევხედე, მაგრამ ისე ზოგადად ვცდილობ, რომ ნორმალურ ისე ვიცხოვრო, რომ ნორმალურ ხალხს ჩემი გინება არ მოუნდეთ. და ახლა გიჟები რას იზამენ ან ის ხალხი, რომელიც არ მიცნობენ, მაგრამ რაღაცა არც ბევრ დროს არ ხარჯავენ იმის გასარკვევად, უნდა მაგინონ, უნდა მაქონ, ასეთი ხალხი რა სიტყვის ამას დიდ მნიშვნელობას შინაგანად შეიძლება პოლიტიკაში არ არის მომგებიანი, მაგრამ შინაგანად ვერ ვაქცევ დიდ ყურადღებას. ანუ ჩემთვის მნიშვნელოვანი არის ნორმალური აზრიანი და ისეთი ადამიანების მოსაზრება, ვისაც პატივს ცემ და სიტყვა ეთქმის თორე რაღაცა გიჟი რომელმაც არაფერი იცის შენზე და გაგინებს, რა აზრია. ეგრე ვიღაც იმისგან არ ჩიქებაა გასახარელი. ხო, არაფერ ტროლების მეტი რა არის თან ახლა ჩვენს პროფესიაში არავის არ უყვირს.